სახელმწიფო თქვენს გვერდით დგას პრემიერი აქონდროპლაზი დაავადებულ ბავშვთა მშობლებს პირობას აძლევს, რომ მათ დასახმარებლად მთავრობა ყველა შესაძლებლობას გამოიყენებს. პრობლემა კი არა ფინანსები, არამედ სამკურნალო მედიკამენტის შესახებ დაუსრულებელი კვლევაა. ჯანმოს ვოსურიდიტის ვერც ესენციური მედიკამენტების ჩამონათვალში შეყვანა აქვს გადაწყვეტილი ჯერ და ვერც კლინიკურ გაიდლაინებში. საქართველოს მსგავსად სპეციალისტების დასკვნას არაერთი სახელმწიფო უცდის, პრემიერ-მინისტრი კი დედებს თხოვს, რომ არ ახვნენ პოლიტიკურ სპეკულაციებს. ჯანდაცვა ქართული ოცნების მთავრობის უცვლელი პრიორიტეტია და ამ მიმართულებით პრემიერმა კიდევ ერთი უპრეცედენტო პროგრამა დაანონსა. სახელმწიფო 300 ონკოპაციენტ ბავშვს საზღვარგარეთ წამყვან კლინიკებში მკურნალობისთვის საჭირო ყველა ხარჯით უზრუნველყოფს. სწორედ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით სოლიდარობის ფონდმა 1000-მდე ონკოდაავადებული ბავშვი 25 მილიონი ლარით უკვე დააფინანსა. რაც შეეხება დიაბეტთან მებრძოლ ბავშვებს, დაახლოებით 30 მილიონი ლარი მოხმარდებათ მათ სახელმწიფო პროგრამის ყველა ბენეფიციარი ინსულინით უზრუნველყოფილია. ეს ცნობები მთავრობის მეთაურმა და ჯანდაცვის სამინისტრომ დეზინფორმაციის საპასუხოდ გაავრცელეს.